ბრიტანეთის ტერიტორიაზე ნერვულ პარალიტიკული ნივთიერების გამოყენება პუტინმა გადაწყვიტა. ამის შესახებ ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ბორის ჯონსონმა Sky News-თან ინტერვიუს დროს განაცხადა, მისი თქმით, სოლსბერიში სერგეი სკრიპალის მოწამვლა რუსეთიდან იყო მართული, რადგან ნივთიერება ნოვიჩოკი სწორედ იქ შეიქმნა და იქვე ინახებოდა. ჯონსონის ამ განცხადებას რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანი დიმიტრი პესკოვი გამოეხმაურა და ქვეყნის ლიდერის მისამართით გამოთქულ ბრალდებას მიუტევებელი დიპლომატიური შეცდომა უწოდა. შეხსენებთ, ყოფილი ორმაგი აგენტი სერგეი სკრიპალი და მისი ქალიშვილი იულია ნერვულ პარალიტიკური ქიმიური ნივთიერებით დიდ ბრიტანეთში, ქალაქ სოლსბერიში 4 მარტს მოწამდეს, რასაც რუსეთსა და ბრიტანეთს შორის დაძაბულობა მოყვა.